ყოველწლიურად მსოფლიოში 2 ტრილიონი ტონა ორგანული საყოფაცხოვრებო ნარჩენი წარმოიქმნება. პირველ რიგში შეგვიძლია და უნდა ვცადოთ, რომ ორგანული ნარჩენი შევამციროთ. მაგალითად, თუ აუცილებელი არაა, არ გავთავოთ ხილი და ბოსტნეული, გამდინარე წყალში ის ძალიან კარგად ირეცხება. Სწორად დავგეგმოთ დღის რაციონი ოჯახისთვის და მხოლოდ ამის შემდეგ შევიძინოთ პროდუქტები. Ну გადავყრით პურს მხოლოდ იმიტომ, რომ ხმელია. მათი გამოყენებით ბევრი გემრიელი კერძის მომზადებაა შესაძლებელი. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მაინც წარმოგქმნით ორგანულ ნარჩენს, შეგვიძლია რომ ნაგავსაყრელზე გაგზავნის ნაცვლად მათი გამოყენება დავიწყოთ. საყოფაცხოვრებო ნარჩენით კომპოსტის მომზადებაა ძალიან მარტივი. ავირჩიოთ სასურველი კონტეინერი ან მიწა მოუჭრათ ეზოში სასურველ ზომაზე. Პირველ ფენად ვაზის ანასხლავს, ნამჯას, თივას ან ჩალას ვიყენებთ, რომელზეც ზემოდან კარგად დაქუცმაცებულ საყოფაცხოვრებო ნარჩენს, ნაფცქვენებს, ნაჭუჭს, ნაკელს, ჩამოცვენილ ფოთლებს 30-40 სანტიმეტრი სიმაღლის ფენად გავშლით. შემდეგი ფენა მიწა. მიწას თავზე კი ნაცარს ვაყრით. ვიმეორებთ თანმიმდევრობას, ვიდრე კონტეინერი ან კომპოსტისთვის გამზადებული სივრცე არ შეივსება. ბოლოს მთლიან მასას ისევ ჩალით, ნამჯით ან ძველი ტომრებით ფუთავთ. Ну и нервюлебт ту пропорციებს სუსტად ვერ დაიცავთ. კომპოსტი მაინც გამოგივათ. შრალ ამინჩი კვირაში ორჯერ ვწყავთ ზომიერად, რომ წყალმა სასარგებლო ნივთიერებები არ გამორეცხოს. კომპოსტის გამოყენებით ნიადაგის განაყოფიერებასაც შევუწყობთ ხელს, რომელიც შემდეგ უფრო გემრიელ ხილს და ბოსტნეულს დაგუბრუნებს უკან. გარდა ამისა, თავიდან ავიცრებთ მიწის ეროზიას და ქიმიური და არაორგანული სასუქების გამოყენებასაც შევამციროთ. რითაც გარდა იმისა, რომ ჩვენი გამოყენებისთვის უფრო უსაფრთხო პროდუქტს მოვიყვანთ, მცენარის ზრდისთვის სასარგებლო ბაქტერიების, მატლების, ჩიტების და მწერების მოზიდვაშიც დაგვეხმარება. ამ ფორმით დავზაგავთ ფულსაც, რესურსებსაც და გარემოსაც მოუფრთხილდებით.